რუსთავში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ამომრჩევლებთან შეხვედრებს განაგრძობს ზვია ციციგურმა. კოალიციის პროგრამა ამჯერად ბელიაშვილის ქუჩისა და ასევე მასირახის დასახლების მცხოვრებლებს გააცნო. ადგილობრივებს ძირითადად მიწის ნაკვეთების პრივატიზაციასთან და გაზიფიკაციასთან დაკავშირებული პრობლემები აწუხებთ. აგრეთვე პრობლემა არის გარეგანათებაც, რომლის დამონტაჟება მოსახლეობამ ადგილობრივ ხელისუფლებას რამდენჯერმე სთხოვა, თუმცა უშედეგოდ. მოსახლეობის განმარტებით მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურისა და უყურადღებობის გამო ამ ქუჩებზე კრიმინალური შემთხვევებიც გახშირდა. ყველაზე მეტად ეს პრივატიზაცია ამ ადგილების, სადაც ვცხოვრობთ, და გაზის გამოყვანა და ამ ხიდის გაკეთება ბოლო-ბოლო. გარეგანათების პრობლემა აქვს. გარეგანათება არ აქვს. ვეკუთნით რუსთავს. არის ზედგენიძის ქუჩაზე და ბელიაშვილზე. ჩვენ ზედგენიძეს ვეკუთნით. მარეთ ჩიხში ვართ. ყველაზე საშიში ადგილი. ქურდობა. საქონელი დაკარგა მეზობელმა მოპარესღამე. მეორე მეზობელს ზღურები. ჩვენც მოპარეს. აქ პრობლემაა ძალიან სერიოზული უგზოობის პრობლემა. სერიოზული გარეგანათების, რის გამოც აქ ქურდობები არის ძალიან გახშირებული საქონლის, იმ საშუალების წართმევასაც კი აქ ადგილი, რითიც ეს ადამიანები ცხოვრობენ.